დაიქოქება, რითი დაიქოქება ექიმები? ექიმები. აბა მიდი. ექიმებიო და იქ ამბავია ტბა, რო? არა, კოვიდის მერე ექიმებს ფაიცსაც ხდები და რაღაცა ისეთი სიმახსე. მაგრამ ჩვენ რა მაგრები ვართ ქართველები, კოვიდის დროსაც რა ანეკდოტებს ვიგონებთ. აბა შენ რა გაგახსენე? ექიმები, ექიმებზე ხო? ექიმები ჯერ ესეთი ნუ გმირები არიან მართლა კოვიდის. რა თქმა უნდა. არა მარტო კოვიდის ზოგადად. ზოგადად მაგრამ ისეთები გამოიარეს მაგდუსო რა. მოკლედ და კონკრეტულად ესეთი ამბავი არის რა. აა ხალი არ ცუდათ რა იმპაქტი დაემართება რა ყვება რა ადამიანი რა და საავადმყოფო მიაქანებენ რაღაცა და წევს და წევს გაიხსნება ეს ის რა ქვია ჭერი და გამოეცხადება ღმერთი და და ვაიმეო ღმერთო ვсё მორჩაო ა წავედიო მე უკვეო და არა შენო ჯერ არა, ისე მოგაკითხებ რა. შენო ჯერა, შენო 40 წელიწადში და 8 დღეში და სადღაც 3 საათშიო მოგაკითხავო, ისე წასაყვანათო რა. ანუ ეხა არაო, არაო, ეხა, ეხა შენა, ეხა გვერდზეო რა და იქით გადავა, იქით იმას წაი. აუ, ეს ხალი გამოფხიზე, მოკლედ უშველია, გამოაფხიზე და აუ, 40 წელი მაქო, დრო, მოიცო, ახო რაღაცა პატარა ცელულიტი მაქო, ცხვირიცო, რაღაცნაირად მაქო. ე შენი, ავიციო, ესე, ავიციო, ესო, გავიპრიხო, ცხვირიო. ბარემ საყოფოში ვარ. ო, ბარემ მოაქვარო რა ბარემ პლასტიკურა ჩაერევა და აშ მაგარი ხალი დადგება რა და გამოდის გარეთ ეს მაგარი ხალი მოტასავს და უცებ მანქანა გააქანებს და ლეწავს კაროჩ ეს მანქანა ატრიალებს და აეცემა და მოკვდება გარეთ რა და მოხვდება ღმერთთან ღმერთო რაქენიო და რაქენიო ნუ 40 წელი და 8 დღე და 3 საათიო ვაი მე ეკაო შეიხარ რა კაცო მე გიცადიო ვაი ბიჭო რა გიაქენიო ეს რა გიქნია ესე იგი ყველა ანეკდოტი ყველა ადამიანი ყובה თავისებურად და იყო ძალიან მაგარი